ბათუმის იუსტიციის სახლში აღსრულების ბიუროს ახალი სერვისის პრეზენტაცია გაიმართა. ახალი სერვისი გამარტივებული წარმოების მომსახურებას შესაძლებლობას აძლევს მხარეებს ფულადი ვალდებულებების შეუსრულებლობასთან დაკავშირებული დავა სასამართლოს პროცედურების გარეშე სწრაფად და ნაკლები დანახარჯით მოაგვარონ. წარმოების ეს ფორმა განიხილავს თანხის გადახდასთან დაკავშირებულ საქმეებს, რომელზეც არსებობს ვალის დამადასტურებელი მტკიცებულება, კერძოდ ხელშეკრულება, ხელწერილი ან შედარების აქტი და რომელიც არ უკავშირდება რაიმე საპასუხო ვალდებულების შესრულებას. აქამდე ამ ტიპის მომსახურებას საქართველოს სასამართლოები ახორციელებდნენ, დღეიდან კი მას სახეშეცვლილი ფორმით აღსრულების ეროვნული ბიურო განახორციელებს, ხოლო საქართველოს საერთო სასამართლოები შეწყვეტენ გამარტივებული წარმოების განხორციელებას. გამარტივებული წარმოების მომსახურება მსოფლიოს მრავალ ქვეყანაშია აპრობირებული. ახალი სერვისის დანერგვისას აღსრულების ეროვნულმა ბიურომ შვედური და ფრანგული გამოცდილება გაიზიარა. სრულად ასე. ძალიან მოხარული ვარ დღევანდელი შეხვედრით, ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან გამარტივებულია აღსრულების ბიურომ ძალიან ახალი სიახლე დანერგა და ძალიან გაამარტივებს კლიენტთან მოვალისგან აღებულ თანხას. ეს სერვისი გულისხმობს ფულად ვალდებულებებთან დაკავშირებით მხარეების ჩართულობის შედეგად კონკრეტული სამართლებრივი შედეგის დადგენას. ანუ ეს ამ წარმოების ფარგლებში მხარეებს შეუძლიათ კრედიტორს წარმოაყენოს თავისი მოთხოვნა და უკვე შემდგომ ქეის მენეჯერის საშუალებით მხარესთან მოლაპარაკებით მიაღწიოს ან მორიგებას, განწილადებას, ან გადახდის ბრძანების მოპოვებას იგივეს, რასაც იღებდა სასამართლოს გზით.